დაკარგულები, სერია 2, სეზონი 0. ეს რა ჯანდაბაა? შენ ახარ ბიჭო გამოჩდი ვაფშე ვინა ხარ? გამოჩდი, სახით მაგ გამოჩდი ბიჭო. არ მგონია მე ჩემი სახე გაჩვენო, იმიტომ რომ მერე მიცნობ და. ანუ მე გიცნობ და არ მოჩვენებ შენ სახეს? ეგრე ადვილი რო იყოს ცხოვრება რა გვიჭირს, მაგრამ რა ვქნა ეხა? ეგრე მოხდა. კაცო, ჩემ სახლში რა გინდოდა ის მაინტერესებს. პრინციპში შენ სახლში არაფერი არ მინდოდა, იმის გარდა რომ მომეკალი. მოდი ეხა შენ თვითონ თქვი, სიკვდილი გირჩევნია თუ მე დამემხობი მიწაზე და შენ მეგობრებს გაწერავ. არც ერთი. რატო არც ერთი? ერთ-ერთი უნდა თქვა. არც ერთი მეთქი. რატომ? იმიტომ რომ ისეთი იდიოტი ხარ და გამოშტერებული ხარ, რომ შეიძლება შენი თავი დაიხოცო. მე რო გითხრა იმას გააკეთებ, ამიტომ რომ შენი თავის დახოცვა მირჩევნია. შენნაირებს ბიჭო სვამენ ხორმე ნიადაგზე. ჩემნაირებს სვამენ? მე წყალი ან კამპოტი ან რაღაც ეგეთი არა ვარ. ეხა გადი აქედან, თორე თუ ჩაგცხლი შე, მერე ნახავ რაც მოგივა. დედა, ვინ იყო ეს არსება? რა უნდოდა ამდენ ხანს? კაი, წავალ, კრიპერს დავუძახებ. მაგრამ რა ჯანდაბა უნდა ამას ჩემგან? რა ჯანდაბა? სადაც წავიდე ეხლა? იმ ჟურნალისტთან რო წავიდე ხო კაი იქნება. კი, მგონი კაი იქნება. არა, მიშველეთ, მიშველე ბიჭო, მიშველე კრიპერი. აა, მიშველეთ. აუ. დავიხოცე, რა ხდება? რა ჩემთან სალაპარაკოდ აქედან მოусვი ბიჭო, ვინა ხარ ვაფშე? გინდა გითხრა პატარა ბიჭო ვინ ხარ? ვინ? შენ ხო რა აძრევ? ვინები? შენნაირები? აბა ვინები? მე შენ თვითონ ხარ რობოტი, ანუ შენ თქვი. მე ვერ გამწვავ ბიჭო, გაიგე? ვერაფერს ვერ მიზამ მე. მე ვერც მომატყუებ. ვერც ვერაფერს ვერ გამიკეთებ, ვერც მომერევი. და ფიზიკურ როლზე გადავიდა ჩემი საქმე, ხო? მაშინ აქედან მოვასი ბიჭი, სანამ ცოცხალი ხარ, თორე შენ სახლიდან არაყს გამოხდი. არაყს გამოხდი? ჰი, რა იყო, სვანი ხარ ბიჭო? პრინციპში სვანი არა ვარ, არა გვარი მაქვს სვანური. გვარი გვაქვს სვანური და სვანი არა ხარ? მაშინ რა ადამიანი ხარ შენ? მე ნიკოლოზ გელაბარკალაიანი ვარ. გელაბარკალაიანი? ჩემი რა გვარი აქვს? მე რა ქართული გვარი არაა, შე დებილო შენა შე. ვაიმე რა ჯანდაბა ეს აები რა არის, ვინ დაგაწერინა, ვინ გაგაკეთებინა? პრინციპში არ იყო აქ და ჩაქშნა. ჩამქრნა ბიჭო, კარგად ხარ აქედან გამიშვიდი. ვაიმე მიშველეთ ხალხო. მიშველეთ. თორე აქ თუ ჩამშხნა. ბიჭო, ვინა ხარ გამოდი. ზოზე, თორე წავედი აქედან. ის რობოტი ვარ, ხო იცი? შენა ხარ ბიჭო? არ არსებობს. შენა ხარ? დიახ. არა, რას მიზამ ეხა? ეს სამყაროა თუ ჯოჯოხეთია? ეს არის ახალი სამყარო. ლიმბო. ლიმბოა ბიჭო? აქედან გამივშლი ლიმბოში რა მინდა ბიჭო? რა მონათლული ვარ, რამე პრობლემაა? რა ლიმბო, აქედან გამისვიდ ბიჭო, გამისროლებ დროზე. ხო ერთად მოგვიწევს ჩასვლა და ია მიშველეთ ხალხო. რაებია? და შენ ისა რობოტი ხარ? დიახ, რა შედის სიკვდილის რობოტი. სიკვდილის რობოტი? ეგეთი ხმა რატო გაქვს? რაღაც დაქოქილი მანქანის ხმა. აი, რა წესია? კაი, ხა აქედან რა პლატაზე მომიყვანე ბიჭო? რა დააბრტყელი აქაურობა. გომარჯობო ბიჭო. ზორმოცო, შენ ხარ მარტო? მაშინ მოვალ. კაი, პირველ რიგში აქ რა გინდა მithარი. მithარი აქ რა გინდა? აი მე რა ხმა იყო? მე აქ ის მინდა, რომ შენ მინდა რომ გადაგარჩინო, ჟურნალისტი ვარ. რამდენი ხანია ჟურნალისტში ვიდეო არ დამიდია თუ რაც ქვია. ნიუსებში არ გამოსულ ვარ. იცი რატო? იმიტომ რომ ამ სამყაროს რო შემოებრო, ეს ტელევიზორები გაფუჭდა, გაფუჭდა. რაღაც მოძრაო ჩემი კაი. კაი, პირველ რიგში წამოდი და წამომყევი რა. თორე შენთან კაცს ურთიერთობა ვერ ექნება. ისეთი ხარ კაცი ვერაფერში გამოგიყვენებს ბიჭო, ეგეთი უნდა იყო? ტიპი იმედად დავტყელა ჩემი კაი. ვაიმე ჩამარტყი მაინც დებილო სასულეში მაინც ჩამარტყი. აქ ხუმრობით არ უნდა მოვეკიდოთ საქმეს. კაი, ეხლა რა ჯანდაბა ხდება? კრიპერ. ზარმაცა. ხმები შეგვიცვალა. რა დებილი ვიდ იცინი? ხმები შეგვიცვალა ციგ. ხმები არა ხმები. აუ ჩემი კაი. ბავშვებო, ბავშვებო. ბისიბო, ბისიბო. რა არის ძმაო? რო არის ძმაო კი არა. ბიჭო, ბოლოს რაღაცა გგონია რომ ყველაზე დებილები ვართ ჩვენ. რატო არ შევირკინეთ იმ რაღაცას? წამო ძმაო ეხა და წავიდეთ. რა ხმა იყო? აი ეხა წამოდი წავიდეთ. ქალბატონებო და ბატონებო, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება სამჯაღლოში. აქ ის ბავშვები მოიგებენ, რომლებიც ამ ტურნირში მონაწილეობას მიიღებენ. პირველ რიგში, აქ უცხოებიც მონაწილეობენ, ვინებიც ამქვეყნიურები არ არიან, ამიტომ მთხრილად იყავით ბავშვებო, შეიძლება თქვენი ჯანმრთელობა იყოს დამოკიდებული აქ. ამიტომაც ეხა ესა ჯანდაბა ხდება აქ. აქ ცერემონია იმართება, ტიპი იმინა მთელ სამყაროს ანადგურებს და ეს კიდე ცერემონიას მართავს. რა ჯანდაბა ხდება? ამ ბოლო დროს ვერ გამაგებინებთ? ვერ ხვდებით ისე რომ მაგარი შტერები ვართ ამ ბოლო დროს? ვერაფერს ვერ ვიფიქრებთ ჩვენით. ე ჯანდაბა რა ხდება? ჩემი კაბინეტიც გაიხსნა. ეხლა წავალ და იმ აღარ რაღაც არა არსებობს უჩვენებს ეს. ამ ბავშვებს მე გადავარჩენ. ჩემო ძალა გააქტიურდი მე. ამ მსოფლიოს მთელი სამყაროს.